ორაუცებ ჩამოჰკრა უბედურების ზარმა. ამას რას მოვესწარეთ ხალხო? ეს რა ხდება ამ მზიან საქართველოში? ეს რა ამბავი გავრცელდა? არ ვიცი ახლა ლუკმა არ გადამივაყელში სიმართლე გითხრათ, ისე ცუდად ავარ ამ ამბის მერე, მაგრამ ერთ რაღაცას ვიტყვი. აი ამ საკითხთან დაკავშირებით გახსოვს რას გეუბნებოდით? არა, თქვენ გემახსოვრებათ, ვინ ჩემი ბლოგის მაყურებლები ხართ. და როდის გეუბნებოდით ამას? ძალიან მალე ვნახავ ბატონ გენერალ მაიორს გენერლობიდან გაშვებულს თქვა, მერე კიდე დიდი ალბათობით ან ციხე, ან ემიგრაცია უეჭველი უჭირავს ხელში თქვა. გახსოვს რას გეუბნებოდით? თქვენ ვირთხებო პირდაპირ, თქვენ ვერასდროს ვერ იქნებით ბიძინა ივანიშვილისთვის ისეთი ძვირფასი და ისეთი საყვარელი და ისეთი ოქრო და როგორც ირაკლი ღარიბაშვილი იყო თქვა, მისი ადგილის დაკავებას რო ოცნებოდით ოლიგარქის კარზე, პინგვინის ბედი და ადგილი მაინც დაგეკავებიათ? რა ვქნათ ახლა ბიჭო მე და თქვენ? რა ყველაფერი გიხდებათ, რასაც გეუბნებით? მე ხო არ გიწერთ ამ სცენარებს შემთხვევით, თუ თქვენი არაკაცური საქციელები, თქვენი სუნდაბლობა, თუ ბიძინა ივანიშვილის სტრატეგია მუშაობს. მოკლედ, ვინც არ იცით, გეუბნებით. როგორც მოწმენდილ ცაზე მეხის გავარდნა, ისე გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ გენერალ მაიორმა ინფრასტრუქტურის რეგიონალურმა წარმომადგენელმა, კორუფციასთან ბრძოლის თავდადებულმა გენერალ მაიორმა კაცმა, რომელმაც იარაღის დაშლა აწყობა არ იცოდა, მოულოდნელად დღეს გამოვიდა და განაცხადა, რომ თურმე ის ტოვებს თანამდებობას და არამარტო თანამდებობას ტოვებს, თანამდებობა შეიძლება დატოვოს. საერთოდ მიდის პოლიტიკიდან. აი ეს მეორე უკვე განსაკუთრებით საინტერესო იყო. არ ვიცი ქეთი წოდება დატოვა თუ არ დატოვა, მაგას ნამდვილად ვერ ვიტყვი. იმიტომ რომ თვითონ მისინებით წოდებებზე უკვე ვარს ვერ იტყოდა და ალბათ ჩამოართმევენ. იმიტომ რომ უკვე ხმები დაირხა იმის შესახებ, რომ თურმე ოფშიაკიდან ფული მოიპარაო, სადღაც ბიტკოინებზე გადარიცხაო. კი, ვიწინასწარმეტყველი, კი. და ეს საერთოდ ხდება იცით როდის? როდესაც ადამიანს უშვებენ, ისე როგორც გასაშვებია და იმას ასევე უმზადებენ, იმას რა ქვია, მეორე შესაგორებელ ადგილს ვირის აბანოში. ახლა საინტერესო არის რა? მე ვგიჟდები ამ დროს განსაკუთრებით ქოცებზე ვგიჟდები, რომლებიც სანამდე თანამდებობაზე არის რომელიმე ქოც ჩინოვნიკი გულებს რო უსვამენ და მისი ოჯახის სურათებს რო აზიარებენ და ღმერთმა დაალოცოს ეს გადასწარევი, ეს ნიჭიერი, ეს ჭკვიანი და მერე როდესაც ეს მდედრი განსაკუთრებით მაგაში არის გამობრძმედილი ეს ჩხაკოს ქუთაისელი და ქალი ჩემი ბიჭია ეს სადაც არ უნდა იყოს კაცი ყველგან კაცი იქნება დინარაძეზე უკეთესი კაცი არ შეგავხედროთ ცხოვრებაში ვინც ასე ფიქრობთ და რანაირი კაცი იქნება ვერ ხვდები სად უნდა წავიდეს მდინარაძე ძმაკაცი მაგას არ აქვს კაცობა მაგას არ აქვს ნაცია ქოცია კურსელია ვინმეა ეგრეთ წოდებული კოლეგა თუ ვინმეა ყველას ეზიზღება ყველა აფურთხებს ყველა აგინებს
ყველა მიწაშიდებს ამნაირი კაცის კაცობით გაოგნებული მდედრები ნამდვილად ღირსი ხართ უკეთესი კაცები არ შეგახვედროთ ცხოვრებაში არავის არსად ახლა რაც შეეხება თვითონ საკითხს აძაღლდა ედუარდ ამბროსევიჩის სული შევარდნაძის სული მას ჰქონდა ზუსტად ესეთი სტრატეგია ერთ დღეს გამოვიდოდა და დაუძახებდა შვილო ჩამოკიდებდა ორდენებს იტყოდა რომ ესეთი კაცი გვჭირდება ჩვენ დააწინაურებდა უნდა გეფიქრა რომ ეს ადამიანი დიდი 2-3 თვეში უცებ რაღაცა შემთხვევით ან მოკვდებოდა ან ციხეში აღმოჩნდებოდა ან კორუფციის სკანდალში გაერეოდა და რაღაც იდეალური ვარიანტი აქვს გადაღებული აი მას ურიას ზევით ბიზნეს და მე უღარეს გეტყვით ირაკლი ღარიბაშვილის ამბავი არ იცოდა ბიზნა არ იცოდა დამიჯერეთ აი ეს წერილი რო გაბაზრდა მაშინ გაიგო ბიზნა მე ყველაფერი ჩაერია ამ საქმეებში აღმოაჩინა ეს ნაძირალა ეს არ ვიცი მე ეს არაკაცი რომელმაც ბიზნას უსაყვარლესი ადამიანი ციხეში გამოკეტა და აი ახლა დაიწყება სამართლიანობის აღდგენა ღარიბაშვილის მიმართ აი რა საწოდავი ქვეყანა საქართველო რა ერთი და იგივე სცენარები იდგმება ყოველწლიურად ანდახან ყოველ კვირაში და ხალხი მაინც რაღაცა სხვას ელოდება რას ელოდებოდით აბა თქვენ რას ელოდებოდით მე მესმის ახლა ზოგიერთის ასე სწრაფად არ ელოდებოდნენ ალბათ რომ ჩემი სიტყვები ახდებოდა და ამას გაუშვებდნენ ვირისაბანოში თამრო ახლა ისეთი რაღაცა არის რომ პროგნოზი ძალიან უმადური რამე არის თუ ახდება არავის გაახსენდება და თუ არ ახდება მე ყველა გეტყვის შენ აი ამას ამბობდი და მე ასე არ ახდაო ახლა მე ამ ხალხიდან განსხვავებით გულწრფელად ვამბობ იმას რასაც ვფიქრობ მაგრამ 100%-იან გარანტიას ვერ ვიძვლები მაგრამ ძალიან მალე მე ველოდები ჩიჩილაკას გადაესხმება მდინარაძის წყალი იმიტომ რომ ესენი როგორ გითხრათ ერთი ჯაჭვის თავი და ბოლოა ეს არის ახლა ალბათ ფრთამოტეხილი არწევივით და დიდი ალბათობით მალე ჩვენი ჩიჩილაკა გაიზიარებს ამ ბედს და მე ვიღაცა გამოყოფს თავს და მე იტყვის რომ აი როგორი ძლიერი გვაქვს ჩვენ ქართული ოცნება რომ კორუფციაში ბრალდებულებს ამას ვინც ბიზნეს უღალატა იმას როგორ არ დავინდობთ და ასე იქნება და ასე იქნება ეს არის ჩვეულებრივი ლოგიკა ჩვეულებრივი ლოგიკა იმ სისტემის რომელიც სისტემაც მუშაობს საქართველოში ეგ 92 წლიდან და მანამდეც მუშაობდა სხვათა შორის 6 თვე არ იყო და მე მოვიდა ასე იქნება იქ ყველაფერი მე ახლა ველოდები სიმართლე გითხრათ რას აი ესეთი ხალხის ახლა რო გაჩვენეთ რომ ეს კაცია და გადასარევია და მამუკესან გადაღებულ სურათებს რო აფრიალებდნენ Facebook-ზე და ჩემი მამუკა ჩემი ბიჭი ჩემი ესა ახლა ველოდები რომ ჯერ როდის წავა ამ სურათების წაშლა Facebook-იდან ერთი მეორეს წაყვება ეგ ყველაფერი არა კალაძეს არა კალაძე სხვა ელემენტია კოცურ სისტემაში და ვიტყვი მაგასაც ახლა წავა ჯერ ამ სურათების წაშლა ხმები უკვე დარხეულია რომ თურმე მამუკე ოფშიაკიდან ფულს იპარავდა ახლა ოფშიაკის ვირთხობას კიდე ვისეპატიება ხო და როგორც ეს უსინდისო ხალხი ვინც თავის დროზე ბიზნეს ნდობით ისარგებლა და მოვიდა სათავეში და სხვისი დაჭერით კარიერა გაიკეთა თვითონ აღმოჩნდებიან მალე დევნის ობიექტები მალე გაიგებს ალბათ სადაქვეყანა რომ მამუკეს რაღაცა აქვს მოტეხილი რომ მალე მაგაცი აღიძვრება საქმე ღარიბაშვილიდან განსხვავებით ამაზე თავისი მშობელი მამა არ ამოიღებს ხმას დაწუნებული იყავ
არწმუნებული იყავით. საერთოდ ყველა დამპალი და აყროლებული ქოცის ბოლო და მაგ სისტემის ვირთხის ბოლო არის ეს. რა მოხდა? არაფერი არ მოხდა რა განსაკუთრებული. ზუსტად იგივე ხდება, რაც დაიწყო ჯერ კიდე ღარიბაშვილის პერიოდიდან, როდესაც პრემიერ-მინისტრი იყო ახალგაზრდა ენერგიული სიცოცხლით სავსე კაცი 2014 წელი იყო მე მგონი, ხო? და აშენებული იყო, აყვავებული იყო ყველაფერი და 10 წლის გეგმებზე ლაპარაკობდა კაცი და უცებ ჩამოგრა უბედურების ზარმა და გამოვიდა კაცი და ბოდიში მოიხადა აქეთ-იქეთ და მე ეხაო წავედიო ოჯახს უნდა მივხედო. პირველად როცა გადადგა ღარიბაშვილი, ხო გახსოვთ ეს პერიოდი. და მე აცტავკაში რო იყო. მე როცა დაჭირდათ რომ დაუძახეს. ხანი თავდაცვის მინისტრი ყავდათ ხანი მათ ხანი მე მეორედ რო გადადგა და რო წავიდა და ეს მთელი ქოცები რო ვენებს იჭრიდნენ ღარიბა ჯიგარი ხარ, შენ ომია გვარიდე, შენ გადაგვარჩინე. აი ღარიბა რო არ ყოფილიყო ომი იქნებოდა, ესეთი ჯიგარი პრემიერი გყავს. და მე რო დაიჭირეს ღარიბაშვილი და ეს ნაბოზარი, ეს როგორ იპარავდა, ეს როგორ ღლეტდა თურმე ქვეყანას, მისი ძმა კაცი ლილუაშვილი თურმე ბავშვებს საჭმელს უჭამდა ბაღში. და ახლა კობახიძე და აი ჩემი ბიჭი მდინარაც. იგივე ელოდება ამას. აბსოლუტურად იგივე ელოდება. თუ რატო ხდება ეგ ყველაფერი, ამას მარტივი ახსნა აქვს. იმიტომ ხდება, რომ ჩვენ სახელმწიფო არა გვაქვს. და ის რომ სახელმწიფო არა გვაქვს, ამაში მარტო დამნაშავე არ არიან ჩინოვნიკები და მაღალი თანამდებობის პირები და ეს სისტემის ხალხი, ამაში დამნაშავეა საზოგადოება. საზოგადოება არის ძალიან ბევრ რაღაცაში დამნაშავე, გადამწყვეტი, იდებილებენ თავს, იჩლუნგებენ თავს და როდესაც ვიღაცა გახდება თანამდებობის პირი, მაშინ უნდა ყველა ის მეგობრად ნათესავად, მოყვარეთ, ნათლი მირონად, შენჭირიმეთ, შენგენაცვალეთ, მაშინა ის ძვირფასი, მაშინ ეძახიან ქორწილებში, კამპანიებში, კაი დღეებში და მე რო აღარაა თანამდებობაზე, მე არავის აღარ ახსოვს. მე სხვა მოვა და მე სხვა შეუძვრებიან. მე ის მოვა და მე იმას შეუძვრებიან. არ უნდა ამ ხალხს სიმართლე. არ უნდა ამას სიმართლე, ამ ხალხს, როდესაც ეტყვი რომ სიმართლეს ეუბნები რომ ნაგავი ხარ, ასე რომ იქცევი. ესა აფირისტობა, ესა თაღლითობა, ესა ნაძირლობა, ესა ფარისევლობა და გადაგვარება. და იქ როდესაც ზის ის ანაკონდა, იმან კარგად იცის ამ ბრბოს ფსიქოლოგია. გადაუხადა ფული, შენ დღეს რასაც გეტყვიან იმას გააკეთებ. ხვალ იმას რასაც გეტყვიან გააკეთებ. ზეგი და ეს ხალხიც ასე იქცევა. ბიზნეს იმანიშვილი არა, მონსტრი. კაი კაცია თუ არ ვამბობ, მაგრამ რაღაცა გენიოსი რო გონიათ და ესა და ისა და თუნდაც ბოროტიგენ არა. საერთოდ არავინ და არაფერი არა, ეს ერთი გაუნათლებელი ჩარჩი ვაჭარი ადამიანებით მოვაჭრე ურია, უსინდისო ვირთხა. მონსტრი არის საზოგადოება. მონსტრი არის ის ხალხი, ვინც ახლა მდინარაძის სურათების წაშლას დაიწყებს. მონსტრი არის ის ხალხი, რომელიც ხვალდაზე ეგ, როდესაც ბრალდებას წაუყენებენ და აი ნახეთ თუ არ მოხდება ეს. წავაწყევლა გინება ფურთხება ეს თურმე ვინ ყოფილა და ამან როგორ დაღუპა ღარიბა. ესა საზოგადოება არის დამნაშავე, იმიტომ რომ უთომუყვარეოა ხალხი. და რათაც მე სიმართლეს ეუბნები, მით უფრო ეზიზღები. და მით უფრო ვერ გაუგია ამ საზოგადოებას, რომ შეიძლება არსებობდეს ადამიანი, რომელიც არ გაიყიდება. რომელსაც ფული არ აინტერესებს, რომელსაც სამშობლოს ბედი აინტერესებს, იმიტომ რომ თუ ასე იქნა დღეს, ხვალ, ზეგ, მაზეგ, შვილებსაც იგივე ქვეყანა დარჩება და ეს ქვეყანა ვერასდროს ვერ ამოვაჭაობინა. დიახ, საქართველოში ედუარდ ამბროსევიჩის სული აძაღლდა, ცოცხალია, მისი შექმნილი სისტემა არის და ის ცხოვრობს. ნამდვილად ეგრე არის. ნამდვილად ეგრე არის, კახა, იმიტომ რომ არსებობს ძველი აღმოსავლური სიბრძნე, ბრძენს, როდესაც ეკითხებიან, როდესაც საზოგადოება არის მონა და მონსტრი ყავს. ხელმძღვანელი, რომელი უნდა განადგურდეს, მონა თუ მონსტრი. და ბრძენი პასუხობს, მონაა გასანადგურებელი. იმიტომ რომ მონსტრი რო გახდეს, მონები ხელახლა შექმნიან ახალ მონსტრს. და ასია.
ბიძინებიაშვილი რო წავიდეს, ეს მონასაზოგადოება ახალ მონსტრს შექმნის თვითონ, მიეყიდება. რომ ჩვენთან პრობლემა არის უფრო ღრმა, უფრო სიღრმისეული და ეს თითოეულმა მოქალაქემ უნდა გააცნობიეროს, საიდან მოდის ეგ ყველაფერი. არა ზევიდან, პრობლემა მარძვევიდან არ მოდის. აი ამათგან მოდის. ხო და მოკლედ ჩემო კარგებო, მამუკე, აბა ახლა დიდი ალბათობით გაუსვლელობის ხელშეკრულებაზე ხელი გაქვს მოწერილი თან. ჯო, უშიშროების მინისტრი იყავი, ახლა შენი ალაპარაკება მარტივი საქმე არა. გეუბნებოდენ არ გააკეთო თქო, მაგრამ შენ კაცობა არ გაქვს, სინდისი არ გაქვს, ნამუსი არ გაქვს და მავრმა გააკეთა ბინძური საქმე და მავრს შეუძლია წავიდესო. როგორც უკვე გამოყენებულ პრეზერვატივს ისე გადაგისროლეს უკვე. გადაგისროლეს. ასე მოხდა. მე მაშინ მახსოვს ესეთი შედარება გავაკეთე, რომ გენერალ-მაიორობა როდესაც მიიღე, აი თუ რამეში უნდა მიეღო, აი ნაგავს გენერალ-მაიორობა და შეიძლება სიმუსობაც ეკუთვნოდა ღალატში. მეგობრის და თანამებრძოლის და ყველას მოღალატია. ამაში გენერალ სიმუსია. ხო და მაშინ ესეთი შედარება გავაკეთე, რომ როდესაც ჟუკოვის მიმართებაში მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ბევრი კითხვები გაჩნდა, ჟუკოვს მოკიდეს ხელი და გადაიყვანეს ოდესის სამხედრო გუბერნატორად და ყაჩაღებთან ბრძოლა დაავალეს სამხედრო პირს. იქაც რომ ყველაფერი კარგად ჩაამთავრა, მერე მოკიდეს ხელი და გადაისროლეს ურალში. მებრძოლი გენერალი, გამოცდილი გენერალი, გადაისროლეს ურალში, რომ იქ რაღაცა ზურგის მშენებლობისთვის მიეხედა. და დასაჭერად ჰქონდა საქმე. მაგრამ შეიძლება დაიჭირათ კიდეც, არ ვიცი, მე უბრალოდ სტალინი გარდაიცვალა და ეს იყო. აი ზუსტად ეს უწინასწარმეტყველებე მაგას, როდესაც ჯერ უშიშროების მინისტრი გახდა, მერე არარსებული სამინისტრო შეუქმნეს, იქ დასვეს, მერე იქიდან კიდე სადღაც გადაიყვანეს, იქაც არარსებული შეუქმნეს, გუშინ წინ იყო გამოსული და თიც იქნებდა ასე რომ აი თქვენო მე ვარო, აქო ბიჭო მამუკე ვარო, მეო გენერალ-მაიორიო, თქვენო კორუფციაო, ჭკუა ისარო, თორე დედას გიტირებთო. და უცებ აღმოჩნდა რომ აგერ დღეს თვითონ წავიდა. არ ვიცი ახლა სიმართლე გითხრათ, გენერალ-მაიორის პენსიას დაუნიშნავენ ალბათ და ისეთ შეცდომას არ დაუშვებენ, როგორც დეგოლის მიმართებაში განახორციელეს ფრანგებმა, როდესაც გადადგა და წავიდა 46 წელს დეგოლი, პოლკოვნიკის პენსიით ცხოვრობდა და გენერლის პენსიას არ აძლევდნენ, რომ დამტკიცებული არ ქონდაო ეს ბრძანებაო, არ იყო ჩვენამდე მოსულიო და იმით ცხოვრეო და იქ იყო წასული წლები და შატოზე ფიზიკურად მუშაობდა და აღდგენდა. ახლა მე მგონი ამ შეცდომას არ გაითვალისწინებენ ახლა და იმედია გენერალ-მაიორის პენსიას მიცემენ და პენსიაზე იცხოვრებს კაცი გენერალ-მაიორის პენსიით კარგად იცხოვრებს. მე მგონი სხვა რაღაცა მაინტერესებს, ბიზნესში ვაპირებო წასვლასო. ეს როგორ? კაცი უშიშროების მინისტრი იყავი, კაცი ახლა ძალოვანი სტრუქტურების სინქრონის ის იყავი, აგერ რეგიონალურ საკითხებს იკვლევდი და პოლიტიკა არ მინდაო, ბიზნესის აზარტი მაქვს. საქართველოში ახლა ბიზნესი როგორ კეთდება, ყველამ ვიცით. ახლა ბიზნესში უნდა ნახოთ მამუკე. ახლა გაიხსნება, ალბათ მესამე თვალი აიხილება აქ და უცებ მამუკე გახდება მილიონერი. პატიოსანი, ჩინოვნიკი, ქართული ეს რა ქვია, სახელმწიფოსი მიდის აცტავკაში, გენერალ-მაიორი და ბიზნესზე ოცნებობს. ბიზნესის აზარტი ქონია და უცებ გამთითრდება და ეგ უნდა ებრძოლოს ახლა სხვა კორუფციაში. მე ყველაზე მეტად გამაუგნა კიდე ერთმა რაღაცამ. ადვოკატი კაცი ამბობს, წლების მანძილზე ადვოკატი კაცი, ან იმნაირი ადვოკატი, მას რო აყომარებდა საქმეებს, ადვოკატი კაცი ამბობს, რომ მეო ცხოვრებაშიო, დედას გეფიცებიო, ამასო, იმასო, წერილი არ გამიგზავნია არავიზეო.
დავანებოთ ყველაფერს თავი. გასაგებია, არა 80-იანი წლები, არა 70-იანი წლები, არა 60-იანი უფრო ძველი რომანტიული სასიყვარულო წერილების წერის. ადვოკატ კაცს მინიმუმ სავალდებულო წერილი როგორ არ გაგიგზავნია. მინისტრს წერილი როგორ არ გაგიგზავნია, ხელი როგორ არ მოგიწერია. მე წერილი არავისთვის მიმიწერია არავს. ბოიშვილი ვიყო მე ჯერ რაღაცა. ბოზებთან ხვარი თანამშრომლები ახლა. დარწმუნებული ვარ, აბა რა. გაგიმარჯოთ. ეხლა შეიძლება კალაძეზე იყო დასმული საკითხი. არ ვიცი, ვერ გეტყვით, თუმცა ჩემი წყაროები, რომლებსაც არასდროს არ მომტყუები ვარ და ჩემ წყაროებს, რომელსაც არასდროს უალატი ამ ინფორმაციას. ჩემთვის ასეთი ინფორმაცია მოვიდა, რომ სადღაც დაახლოებით შემოდგომის პირზე კალაძეც იქნება გამოყოფილი ქართული ოცნებიდან. და კალაძე ჩამოყალიბდება ცალკე პოლიტიკურ ერთეულად. არ ვიცი, აი მაგ ინფორმაცია არ ვდებ ამის პროგნოზს დროსა და სივრცეში, მაგრამ ნახოთ. ჩვენ ვიყოთ საქმის კურსში მაინც. საინტერესო არის ის მომენტი, რომ ვენებს იჭრიდა, დედას იფიცებდა, მამას იკლავდა, მეო ღარიბაშვილთან არაფერ შვაში ვარო. მაინც ასე სასწაულად როგორ მოხდა? დროსა და სივრცეში დამთხვევა. ღარიბაშვილმა რაღაცა მაინც მდინარაძეს დაადო თითი. რაღაცა მაინც და მდინარაძეს მოთხოვა ეს ყველაფერი. რა კალაძის ფაქტორთან დაკავშირებით ვიტყვი მე ერთ რაღაცას. ჯერა ბატონო მამუკე. გამდვილად ჯერა, შენი პატიოსანი სიტყვის ბიჭო ვიზარჯერა თუ ზმახ. შენ არაფერი შეხება არ გქონია. არც ღარიბაშვილის დაჭერასთან არაფერი შეხება გქონია. არც სხვა ბევრ რაღაცებთან არაფერი. ჯერა და სხვა ბევრი დაგიჯერებს კიდე. შენი ბიჭო, შენი მნაირი კაცი ხარ. შენაირი კაცური კაცის სიტყვას თვალდახუჭული ვენდობით. დინარაძე ვერ გადაგიტანი, რა სიზამთ, ხო იცით, ქალბატონო ადრე თუ გვიან ყველაფერს აქვს დასასრული და მალე კალაძეც იქნება გამოყოფილი. მაგრამ ახლა შეხება კალაძის ფენომენი ქართულ პოლიტიკაში რადიკალურად განსხვავებულია, ვიდრე ნებისმიერი ქოცი დღეს ვინც იქა. აიხსნით რატო. კალაძე არ იყო ის ელემენტი, თუნდაც 2012 წელს, რომელიც ბიზნეს კარზე მივიდა ფულისთვის და თანამდებობისთვის. კალაძე მივიდა როგორც პარტნიორი ივანიშვილთან, იმიტომ რომ კალაძეს არც სახელის პრობლემა ჰქონდა, არც ფულის პრობლემა ჰქონდა და ასევე დაპირისპირება ჰქონდა მის უკვე ყოფილ მეგობარ მიხეილ სააკაშვილთან და გამომდინარე აქედან მაგალითად როგორც ესენი ბიძინამ კაპიკებში იყიდა, კალაძესთან ეგეთ სიტუაცია არ ქონია. რა თქმა უნდა, კალაძესთან ურთიერთობაშიც ივანიშვილიც უფროსი პარტნიორია, ეს უმცროსი პარტნიორია, მაგრამ კალაძე არ არის ის ადამიანი, რომ ის ფიგურა, პოლიტიკური ფიგურა, მე ახლა ამათ ადამიანობაზე არ ვლაპარაკობ. არის ეს ის პოლიტიკური ფიგურა, როგორც არის მდინარაძე. რომელიც, როდესაც ქართული ოცნება უკვე რომ მოვიდა ხელისუფლებაში, ჯერ კიდე მაშინ მერაბიშვილის ოჯახის ადვოკატი იყო და ჯერ კიდე კოჰაბიტაციის ის იყო და იქედან მიაღწია ზემოთ და იგივე შვები და შვები, ძალიან ბევრი. აი თუნდაც ეს ახალი სახეები კოცებში და თუნდაც ძველი სახეები. ესენი მივიდნენ ბიძინა ივანიშვილთან ფულის და თანამდებობის გამო. აგერავართ, გამოგვიყენეთ, გვიხმარეთ, რაც გინდათ ის გვიქენით, გვასვით, გვაჭამეთ და გვაგინეთ თუ გინდა. კალაძე არ არის ეგეთი ერთეული. იმიტომ კალაძე როგორც პოლიტიკური ფიგურა ამაზე ბევრად ძლიერია. თავის კაპიტალი გააჩნია, თავის მომხრეები გააჩნია, თავისი კლანი გააჩნია, უბრალოდ კალაძეს აქვს თავისი ტერიტორია შემოსაზღვრული.
ეს არის თბილისის ირგვლივ თავისი კლანები, ისე და რაც მთავარია კიდე ბევრმა არ იცის, კალაძის მამის ფენომენი. ის ძალიან გამოცდილია. ის რო გამოცდილია კარლოიას ბიჭო ხალხი არ იცნობთ. და კალაძე თვითონ რავარი ლეკვია. თავის დროზე ჩახუტებული იყო იმასთან, რა ქვია, შევარდნაძესთან, მერე სააკაშვილთან, ახლა ამასთან და კალაძე არის ხელშეუხებელი პერსონა, იმიტომ რომ ეს არ არის ბიზნეს მოყვანილი ვიღაცა, პირიქით. ახლა რასთან აგვაქვს საქმე? საერთო ჯამში რასთან აგვაქვს საქმე, რომ აი ქოცობა ახლა ბევრი ფიქრობს, რომ ქოცობა დაიქცევა, დიდი არეულობაა ქოცობაში. ჰაი ასე. მე მინდა ერთი რაღაცა გითხრათ, ვინც ასე ფიქრობთ, მინდა გითხრათ, რომ არასწორად ფიქრობთ. იმიტომ ფიქრობთ არასწორად, რომ არ არსებობს არანაირი ქართული ოცნება და არ არსებობს არანაირი ნაციონალური მოძრაობა. ამას ცხონებული ზვიადი ამბობდა, იქნება 1000 პარტია და ყველა იქნება ერთი. ამათვის არის საქართველოს შეპესე, ესენი არიან აქციონერები, ამიტომ ხან ერთი მმართველი ძალა არის იქეთ, ხან საერთო ჯამში ერთი შეპესე არის. გამომდინარე აქედან, როდესაც ხალხის ყელში ამოდის ეს დამპალი აყროლებული სისტემა და ეს როგორიც იყო 2003 წელს შევარდნაძის წასვლამდე, რა დამყაყებული სიტუაციაც იყო და მაშინ როდესაც შეიმჩნეოდა საზოგადოებაში ის, რომ ყველა ამოუვიდა საზოგადოებას ყელში და რაღაცა უნდა მოხდეს შეიცვალოს. ზუსტად მაშინ საქართველოს მოღალატეთა კავშირიდან, მოქალაქეთა კავშირი რო ერქვა, იქნა გამოყოფილი სააკაშვილი, ჟვანია, ბურჯანაძის გუნდი და მოხდა ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია და სინამდვილეში რეჟიმმა და სისტემამ მოახდინა ტრანსფორმაცია. შევარდნაძეს არავინ შეხებია, ეკონომიკურ სისტემას არავინ შეხებია, ამა დოვლას და ქონებას არავინ შეხებია და დარჩა იგივე სისტემა, დარჩა იგივე იდეოლოგია, დარჩა იგივე ხალხი და გაგრძელდა 9 წელი. აი, როდესაც უკვე სააკაშვილის რეჟიმი ამოვიდა ყელში, როდესაც უკვე სისხლისუნი ტრიალებდა ქვეყანაში, 2011 წელი იყო, არჩევნები ახლოვდებოდა, შეიმჩნეოდა საქართველოში სამოქალაქო დაპირისპირების ნიშნები. მაშინ საჭირო იყო სისტემის გადარჩენა. ზუსტად ასე მოახდინეს მაშინაც, ყოფილი სააკაშვილის თანამებრძოლების და ახლა შეხედეთ ბიზნე ივანიშვილის გვერდით თქვენ იყო 2012-ში. ბიზნე ივანიშვილი იყო სააკაშვილის დამფინანსებელი, მათი მაცოცხლებელი, შევარდნაძესაც სხვათა შორის ის აცოცხლებდა და ასმებდა და აჯმებდა, მის სისტემას ის ინახავდა. აქაც, უბრალოდ აქ ძალიან უკვე მძიმე სიტუაცია იყო, იმიტომ რომ სააკაშვილის რეჟიმი კონტროლიდან გამოდიოდა, ეს კოკაინზე იყო შემჯდარი, ავდა უკვე თავისი კლანი გამოზრდილი და იძულებული გახდა რომ პირადად ჩარევი. ანზე ვიდან მოთხოვეს, რომ ქვეყანაში უკვე იმ დონეზე იყო მიმდგარი სიტუაცია, ხო ყველას გვახსოვს, რომ არჩევნები და შეიძლება სამოქალაქო ომი მომხდარიყო. ამ დროს იყო საჭირო ახალი ძალის შექმნა და ამ დროს იყო საჭირო ახალი პოლიტიკური ფიგურის და არავინ ისე იდეალურად არ ერგებოდა ამ სიტუაციას, როგორც ერგებოდა ბიძინა ივანიშვილი. მეცენატი, მრავალშვილიანი, სამება აგვიშენა, ლეგენდარული პიროვნება, სოფელს მიხედა ესქნა, ხო გახსოვთ რამხელა მითები და ლეგენდები იყო შექმნილი პატრიარქის მხარდაჭერით, ეკლესიის მხარდაჭერით. მე მინდა გითხრათ, რომ საპატრიარქოს და პატრიარქის მხარდაჭერის გარეშე საქართველოში არც ერთი რეჟიმი არ მოსულა. შევარდნაძეს წინაც ხალხი პატრიარქმა დააჩოქა, სააკაშვილის რეჟიმი როდესაც მოდიოდა, მაშინ გაიხსენეთ გურამ შარაძის ლეგენდარული სიტყვები. პარლამენტში როდესაც თქვა გამოვიდეს საპატრიარქო და განაცხადოს ის რაც მოხდა, რა უბედურება არის. პირიქით, გერბის, დროშის და ჰიმნის შეცვლის ბეჭდის დასმა გაკეთდა პატრიარქიდან და საპატრიარქოდან, მოხდა ამ რეჟიმის ტრანსფორმაცია.
2011 წლის პერიოდში ხალხის ეს დაგროვილი ბოღმა, რომელსაც შეიძლებოდა ძალიან დიდი უბედურება მოიტანა ქვეყანაში, სადღაც უნდა წასულიყო. გამოჩნდა სააკაშვილის ყოფილი თანამებრძოლები, სააკაშვილის დამფინანსებელი ბიძინა ივანიშვილი. და გაიხსენეთ ახლა თქვენ თუ გგონიათ, რომ ვასილ მაღლაფერიძე, რომელიც მიშასთან ერთად შევარდა 2023 წელს იმაში პარლამენტში სვიდან იყო, იგივე საგანელიძე სხვა სისტემიდან იყო მოსული, რომელმაც კონსტიტუცია გაუправა, ყველაფერი. აქეთ დაჯგუფდა და მოხდა მეორე ვარიანტი რეჟიმის ტრანსფორმაციის. ახლა გავიდა 14 წელიწადი. ამას მოყვა თაობათა ცვლა. აყაროლდა ქართული ოცნება სრულად და ქონდა ამ ყველაფერს ქონდა თავისი შიდა ტრანსფორმაციის პროცესები. და შიდა ტრანსფორმაციის პროცესები ასეთი იყო. ბატონმა ბიძინამ არაფერი არ იცოდა, ის პოლიტიკოსი არა. პოლიტიკაში არ ერეოდა და პოლიტიკა არ იცოდა. აი თქვენ პატრონს თქვენსას. გამეცინება ამაზე. ბიძა ჩემი 16 წელი ცხოვრობდა რუსეთში და მე როდესაც ჩამოვიდა 2009 წელს დაბრუნდა და როდესაც ეს ივანიშვილის პერიოდი იყო, აი რო გადაიჭრეს ვენები, მაშინ თქვა რა გაკვირებია თუ ხალხო 150 მილიონს ატყვილებდენო ეგენიო რუსეთშიო. 4 მილიონის მოტყულება რა გახდაო, მაშინ ჯერ კიდევ 4 მილიონი ვეღავით. ამ პატიოსანმა ბიძინამ რო არაფერი რო არ იცოდა თურმე პოლიტიკის, მსოფლიო პოლიტიკას ეთამაშებოდა მაშინ და ლებედის კამპანიის დაფინანსება და ის რაც მოხდა რუსეთში სულ ბიძინა ივანიშვილის თავებით მოხდა. ხო და შიდა ტრანსფორმაციები ხდებოდა. ეს იყო კოალიცია. მერე დაიშალა. ჩამოიშორეს ცუდი რესპუბლიკელები, ჩამოიშორეს ცუდი მწვანეები, ჩამოიშორეს სხვადასხვა ხალხი, მერე დარჩა მარტო ბიძინა. მერე თვითონ ბიძინას აღმოაჩნდა მოღალატეები. გახდა საჭირო ერთი პრეზიდენტის მოშორება. შემოულაწუნესი მარგველაშვილის. მერე გახდა მეორე პრეზიდენტის მოშორება საჭირო, რომელიც 6 წლით იყო არჩეული. ეს მადამ პამპადურის სალომიასი. მერე გახდა საჭირო კახარიას მოშორება, იმიტომ რომ მოღალატე აღმოჩნდა. და ეს პერიოდულ ტრანსფორმაციებს გადიოდა საზოგადოება. ოღონ ვერტიკალი რჩებოდა. ეხლა არის მესამე პროცესი დარჩენილი, უბრალოდ მეოთხე. ახლა უკვე ისე აყროლებული სიტუაცია და თვითონ შიგნით ძალიან ბევრი ფული იშოვეს. ძალიან დიდი უბედურებაა მოსალოდნელი ქვეყანაში. და ეს ყველაფერი ემსახურება ჩემი აზრით, არავის თავს არ ვახვევ, მეოთხე ტრანსფორმაციის სიტუაციას. უსამართლობით, უკანონობით, უსინდისობით მართული ქვეყანა კიდევ ერთხელ რო არ აფეთქდეს და არ დადგეს აფეთქების წინაშე, როგორც დადგა 2003 წელს, როგორც დადგა 2012 წელს, ამ დროს საჭირო არის რაღაც ტრანსფორმაცია მოხდეს. ჩატარდეს რაღაც არჩევნები, თუნდაც ნაადრევი, იმიტომ რომ როდესაც ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი იქნება, ყველა ნორმალურ საზოგადოებაში ტარდება არჩევნები. და როდესაც ხდება ხალხის ახალი განწყობის დაფიქსირება, თავისთავად ეს განმოხტვას ახდენს ამ ყველაფრისას. ჩვენ არა გვაქვს ნორმალური საზოგადოება, ჩვენ არა გვაქვს ნორმალური ქვეყანა. ჩვენ გვაქვს დანაშაულებრივი სინდიკატის მიერ მართული ტერიტორიული ერთეული. ამიტომ დიდი ალბათობით აქაც შეიძლება იქნას მოთხოვნილი, იმიტომ რომ ეს დასავლეთი ამათ არ აღიარებს და ბოლომდე არ აღიარებენ, ეს ასე იქნება. გამორიცხულია. იქ რუსეთშიც რაღაც ცვლილებები არის, აქაც ცვლილებები არის, სხვაგანაც ცვლილებები არის. და ახლა საჭირო არის დიდი ალბათობით, კიდე ერთხელ თავს არ ვახვევ არავის ჩემ აზრს, ახალი არჩევნების ჩატარება.
კოცებმა, რომელმაც 14 წელიწადია ნაცების ზიზღით კოჰაბიტაციის სიყვარულში ამდენჯერ მოიგეს არჩევნები, კიდე არჩევნების მოგება და კიდე არჩევნების მოგება ეს დიქტატურის სერიოზულ ნიშნებს აჩენს. ამიტომ აქ საჭირო არის შეიქმნას 2, 3, 4 პარტია, რომელსაც ეყოლება ოფიციალურად ერთი და ერთგული კაცი და სავარაუდოდ მოხდეს ამ ფორმით რეჟიმის ტრანსფორმაცია და ვინ იქნება ეს დღევანდელი აბორიგენი კოცობა ეს იქნება ეგრეთ წოდებული ხალხის ძალა სუბარი და ეს რო ყავთ ეს შეიძლება იყოს ღარიბაშვილის ნელსონ მანდელობა არ გამოვა ეხა როგორც ბიზინა ივანიშვილიდან არ გამოვა რა ქვია ექვთი მეხუთის კაცი ისე ამისგან არ გამოვა ნელსონ მანდელა და ისევე ირაკლი კობახიძიდან არ გამოვა არც ზვიად გამსახურდია და არც მერაბ კოსტავა პირიქით როდესაც ესენი პირდაპირ იდეური მტრები იყვნენ შთამომავლობით ამ ყველაფრის ამიტომ შეიძლება იქ პარტია ჩამოყალიბდეს რავი პარტია ჩამოყალიბდეს 1 2 3 პარტია ასევე აღმოჩნდება კიდე ერთი რამოდენიმე ისეთი გირჩისნაირი პარტია მაგალითად და ჩატარდება რაღაც არჩევნები რაღაც ფორმით და იგივე ნაცკოცური ძალები რომლებიც იყვნენ ამ ხის მანძილზე სათავეში იგივე საქართველოს მოვალეთა კავშირი ახალი სახელებით ახალი აგერ-ეგერ შეპარული ახალი ლიდერებით ნელსონ მანდელებით ამგენით აღმოჩნდებიან ახალ კოალიციურ ხელისუფლებაში და ბიძინა იქნება მშვიდად და წყნარად. მანამდე კიდე ხალხის გასართობად ასე დაერევიან ერთმანეთს, იმას მოხსნიან, ამას დაიჭერენ. ეს ასე იქნება, ის ისე იქნება და ეს ბალაგანი გაგრძელდება. რატო ვამბობ ამას? ვამბობ ერთი ელემენტარული რაღაციდან გამომდინარე, იმიტომ რომ ქვეყანაში არ არის ჯანსაღი პოლიტიკური მდგომარეობა, ქვეყანაში არ არსებობს არც ერთი პარტია. ხაზს უსვამ არც ერთი ყველანუ მეკითხებით ეს როგორია ყველა 1000 პარტია არის და ყველა არის ერთი რომელსაც შეუძლია ჯანსაღი კონკურენცია გასწიოს და სისტემის წინააღმდეგ წავიდეს პირიქით ესენი ყველა სისტემის შვილები არიან და ამ ფორმით მოხდება ხალხის დაშოშმინება და იქნება რაღაცა კოჰაბიტაცია ორის მსგავსი იქნება რაღაცა კოცობის მეორე სახის ეს და აი ეს იქნება და ეს ამას ემსახურება ყველაფერი და ახლა ივანიშვილს და ამაც სათქმელად ეკნებათ რომ მე ღარიბაშვილთან არაფერი საერთო არ მაქვს ის კი მართალია ჩემი მინისტრი იყო მაგრამ დავიჭირე მე გისჩებთან არაფერი საერთო არ მაქვს ეს კი ჩვენი ხალხი იყო მაგრამ გამოგვეყვენ და სალგე პოლიტიკური პარტია ჩამოაყალიბეს ამიტომ ჩვენ იქნება ეს მანდატი რაც არის რაღაც 60% რომელიც არის ძირითადი სახე იქნება გადანაწილებული ქართული ოცნების, კოცებიორის, ღარიბაშვილის მეორე პარტიის მესამე რაღაცის ძალაში და ასე გაგრძელდება ეს ყველაფერი და ეს ემსახურება რეჟიმის ტრანსფორმაციას. აი ამ დიდი თეატრიდან რომელიც იგეგმება საქართველოში არის აი ეს ყველაფერი არის მოსამზადებელი ეტაპი ეს არის როგორ გითხრათ ქართული ოცნების მმართველობის დასასრული კი არ არის ეს არის დასაწყისი ქართული ოცნება ორი მმართველობის ხელში იმიტომ რომ ფული ძალაუფლება ტელევიზიები ეს ყველაფერი გადანაწილებული არის 2-3 კლანს შორის და ეს კლანი თუ დაკარგავს ძალაუფლებას უნდა დაკარგოს ძალაუფლება რეალურ ბრძოლაში რისი გამართვის საშუალებასაც საქართველოში არავინ არ მისცემს ნორმალურ ხალხს მით უმეტეს ხალხს არავის ნდობა არ აქვს და იქნება ასე ეგ არის იდეალური გამოსავალი იქნებოდა ამ დროში აი რომ არსებობდეს რაღაცა ეროვნული წესიერი ეროვნული ძალა რომელიც შეიკრიბებოდა და რომელიც მოახდენდა და ამ ყველაფერთან დაპირისპირებას მაგრამ ეს არ არსებობს არ შექმნილა ასეთ დროს თურქეთი ჩვენი მეზობელი თურქეთი არის იდეალური მაგალითი როდესაც მსგავსი რაღაცები ხდებოდა თურქეთში მაშინ პირდაპირ იყო არმია გადატრიალებას ახდენდა
სამხედროები იღებდნენ ქვეყანაში ხელისუფლებას, დასაწერს იჭერდნენ, გასაშვებს უშვებდნენ, შემდეგ ატარებდნენ თავისუფალ არჩევნებს, გადააბარებდნენ გამარჯვებულ პოლიტიკურ ძალას და არმია გადიოდა. წლების მანძილზე ეს ხდებოდა, დაახლოებით 7 გადატრიალება არის მომხდარი თურქეთში. თუმცა ბოლოს უკვე ერდოღანის კლანი იმდენად გაძლიერდა, რომ აი ეს მცდელობაც, რაღაც მერვე მცდელობაც კი ჩაეშალათ უკვე და მეტასტაზივით უკვე მოედო ეს ერდოღანის პარტია ყველაფერს. ჩვენ ახლა არავის არ ეწყინოს, მე წლები მიმსახურე, ქართული ჯარი არის ჩემი, ავიცი, გული და სიყვარული და მე ყველა პატრიოტს პატივს ვცემ, ჭეშმარიტ სამხედროს და პატრიოტს ვინც იქაა, მაგრამ ჩვენ არ გაგვაჩნია ეროვნული არმია. არ არის ეს ეროვნული არმია, ეს არის საკონტრაქტო სამსახურით დაკომპლექტებული შეიარაღებული ელემენტი, სადაც ჯარისკაცის აღზრდა ხდება მხოლოდ და მხოლოდ პროფესიული მიმართულებით და ხდება მხოლოდ და მხოლოდ საკონტრაქტო პირობებით. ის არ ხდება ეროვნული ცნობიერებით და ესე შემდეგ. ხო, ეს არ არის. იმიტომ იქ მიდიან პატრიოტი ადამიანები, მაგრამ ეროვნული არმია სხვა რამეა. თორე ასეთ შემთხვევაში ვინმე გენერალი ადგებოდა, მოახდინა გადატრიალება, ამათ მიაყენებდა კედელზე, ტრიბუნალს აღადგენდა, წაუკითხავდა განაჩენს, დასახვრეთს დახვედდა, მისაყენებელს მიაყენებდა და ყველაფერი იქნებოდა მშვენივრად, მაგრამ ამასაც არ უნდა ველოდოთ. ამიტომ მე მინდა გითხრათ, იდგება დიდი სპექტაკლი, არის დიდი შეთქმულება, ისევ და ისევ ქართველი ერის წინააღმდეგ, ურიული სიონისტური ძალების მიერ, რომლის მთავარი ამოცანაც არის გაიხანგრძლივოს ის დამპალი სისტემა, რომელი დამპალი სისტემაც 92 წლიდან მოსულია საქართველოში. ასე რომ გამოისულელეთ თავს, მიიღეთ ნურანაირ არჩევნებში მონაწილეობას, მიიღეთ ნურანაირ პროტესტებში მონაწილეობას, დატოვეთ ესენი თავისი კოდლით და დაჯექით სახში და უყურეთ, როგორ შეჭამენ ესენი ერთმანეთს. თუ რაღაცა გეგმის მიხედვით არ წავიდა, ესენი ერთმანეთს ნამდვილად შეჭამენ. და ამ გეგმას მხოლოდ და მხოლოდ თქვენ ხალხი საქართველოში ესენი ერსაც რო აღარ ეძახიან და ელექტორატს ეძახიან, ამ დამპალ სისტემას თქვენი მისვლით არჩევნებზე აძლევთ თუნდაც ფიქტიურ, მაგრამ მაინც ლეგიტიმაციას, რომ ჩვენ ხალხი ვართ და ასე ვირჩევთ. თუ არ წახვალთ არჩევნებზე, ეს სისტემა ვერ იარსებებს. ეგ არის. ხო და ეხლა თუ ხალხს უნდა ერთმანეთის ჭამა როგორც ჭამს და ბიძინას და ღარიბაშვილის და არ ამგონია ვინმე მამის გამო დაჭამოს ერთმანეთი, მაგრამ მაინც თუ ასე უნდა გაგრძელება, მებრძანეთ ბატონო და გააგრძელეთ. მებრძანეთ. მორჩა. ნუ ახლა მომისმენთ შემოძმაო, როდესაც ადამიანი კარტოფილზე გაყიდის მომავალს, იგი უკეთესი ცხოვრების ღირსი არაა. ასეა. ჩემი მოგონილი არაა, დიდი ინგლისელი მწერლის ნათქვამი 1984 ვინც დაწერა, როდესაც ხალხი ირჩევს კორუმპირებულებს, მოღალატეებს, მედროვეებს, ნაძირლებს ხელისუფლებაშიო, ის საზოგადოება მსხვერპლი არ არისო, ის თანამონაწილე არისო და თუნდა დღევანდელ ქართველ ერს, რომელზეც დღევანდელზე მაქვს მე ლაპარაკი, თუ უნდა ვინმე შემედაოს, მაგრამ ვერ შემედავება, იმიტომ რომ დღესდღეობით დღევანდელი ქართველი ერი, რასაც ქვია, რომელიც არაფერს არ ქმნის, არაფრისთვის არ იბრძვის და არის მხოლოდ და მხოლოდ ამ კორუფციის და უბედურების ჭაობში ჩაძირული და თვითონ თქვა უარი ბრძოლაზე, თვითონ თქვა უარი წინააღმდეგობაზე და გადარჩენაზე და ცხოვრობს მხოლოდ და მხოლოდ წინაპრების ნასუფრალით და გაირყונה და მოდუნდა ერმა დაივიწყა, რომ მას ერი ჰქვია და მან უნდა შექმნას რაღაცა და იმისთვის რომ შექმნა რაღაცა საჭიროა გაიმძრე და იბრძოლო. დღევანდელ ქართველობას უნდა წინაპრების ნაშენები ციხე-კოშკებით და ეკლესიებით და მოგონილი კულინარიით თავი ირჩინოს, ტურიზმს გულისხმობ
და ერს უნდა რომ იმის რა ქვია ისიც ძველების დატოვებული ქორეოგრაფიით და ფოლკლორით ახსენოს თავი და იქცეს სერვისის ერად გამახსენეთ თქვენმე თანამედროვე ქართველმა ერმა რა შექმნა ახალი ვერაფერი ხო ის უკეთესი ცხოვრების ღირსი არა რა უნდა ვქნათ უნდა მივიღოთ ეგ ყველაფერი ისე როგორც მისაღები ახლა მე რასაც ვლაპარაკობ სიმართლე გითხრათ ძალიან აბსოლუტური უმრავლესობისთვის ვინც არჩევნებზე დადის აბსოლუტური უმრავლესობისთვის ეს არის ხმა მაღადებლისა უდაბნოსა შინა ეს არის სისულელი ვიღაცას დაუსაქმებენ ვიღაცას ასლარს მიცემენ ვიღაცას ხალხს და კარტოფილს მოუტანენ ვიღაცას რაღაცას უუკეთებენ და წავა ის და შემოხაზავს აქ დანარჩენი აგერაა და ვნახოთ თქვენ და მე და ტაშფანდურობაში გაილია ეგ ყველაფერი რამე სიტყვი შენ ბიჭო შენ ბიძინაზე ამას როგორ ამბობ რამე სიტყვი საპატრიარქო ამას რატო აკეთებს რატო გააკეთა შევარნაძის ბეჭდის დასმა ლეგიტიმაცია რატო გააკეთა სააკაშვილის ლეგიტიმაცია რატო გააკეთა ივანიშვილის ლეგიტიმაცია და ასე შემდეგ და რატომ მიმდინარეობს ახლა შენ ბიჭო ვინ ჩემი თან ლანძღვაგინებით დიდი მორწმუნეები შემოგივარდებიან 1000 ბინძურეს დაგაბრალებენ და დაგიწყებენ ასე ქვია სიმართლე არის არ უყვარს ძმაო ვისაც არ უყვარს სიმართლე ეგ რა ხდება ქვეყანაში ეს მხოლოდ და მხოლოდ სპექტაკლის ძალიან პატარა მონაწილეობის ძალიან პატარა ეს არის რა ქვია ეპიზოდია რომელსაც ისეთი შედეგი ექნება როგორი შედეგიც ჰქონდა მანამდე აი ვნახოთ ესენი 11 მინისტრები არ არიან 11 თანამდებობის პირები არ არიან რატო არ არიან იცით ამათ ცხოვრებისეულად თავიანთი ბრძოლით თავიანთი შრომით თავიანთი პოლიტიკური მოღვაწეობით არ მიუღიათ ხალხისგან ხმები ხალხისგან ნდობა არ მიუღიათ ესენი მივიდნენ ჩაეწერენ ბიძინა ივანიშვილის სამსახურში ბიძინა უთხრა მე შენ მოგცემ საშუალებას შენი მეგობარი გაყიდე ჩააგდე ციხეში ესქენი შენ როლს მოგიჩენ უბრალოდ მომიწერე ხელი ამ ყველაფერზე თუ შეგიძლია ხელი მოაწერო მაშინ იქნები ჩემთან სანამდე მე ჩაკვლის საჭიროდ მე რო აღარ დამჭირდები მე წახვალ და ხმას ვერ ამოიღებ თორე სადგინახია თუ ესეთი ადამიანი როგორც არის დავადებული ინტრიგებისთვის ჭორებისთვის მით უმეტეს ქართული პოლიტიკის სიბინძურისთვის როგორ თევზი წყალში რო იგრძნობს თავს აი ამ სანაგვეში ამ ღრიე წყალში რაც ქართულ პოლიტიკაში არის იქედან ისეთი კაცი მიდიოდეს როგორც მდინარაძეა ეს ხო ღალატისთვის ეს ხო ჭორისთვის ეს ხო ინტრიგისთვის ეს ხო ჩაშვებისთვის ეს ხო იდეალური პერსონაა ამ ყველაფრიდან ეს შეიძლება შეეგუოს იმას რომ რაღაცა თანამდებობა არ კონდეს მაგრამ პოლიტიკიდან წავიდეს ეს ვერ შეეგუება მაგრამ იქაც უთხრეს ახლა დავაი წადი აქედან ახვი არა ბიჭო ახლა ივანიშვილი ხო ეწებოდა დარჩიო მამუკაო დარჩი ოღონ შენ დარჩი მამუკაო ყველაფერს გავაკეთებ მაგრამ მამუკა მაგრამ მე შვილები მყავს ახლა გასასდელიო და ახლა შვილებს უნდა დაუთმოთ რომ ხო რა ვიცი ყველა ამ ცოლით და ამ შვილით აპელირებს რა ზოგი იმით აპელირებს რომ რა ვქნა ძმაო ცოლ-შვილი მყავს სარჩენი და აბა რა ვქნა იქ უნდა ვიყო წავლიან და მე შვილს უნდა ცოლს უნდა დაუთმოთ რომ ვქნა შვილები გაზდილან დიდი თურმე და კაც თურმე ცხოვრებას წერილი არ ქონია და წერილი ამას დაჭერილიც არავინ არ ეყოლება ამას საჩივარიც არ იქნება დაწერილი დარწმუნებული სუფთა ქურდულად ცხოვრობ სუფთა კაი ბიჭია შვილები სია მოგლეთ ეს მთელი წუმპე და ეს მთელი ტალახი ამ ყველაფერს ემსახურება აი ამის თქმა მინდოდა მე კიდევ ერთხელ აღმოვჩნდი სწორი ყველა მართალი ამ საკითხებთან დაკავშირებით და ვნახოთ აბა მომავალში არც კობახიძეს უწერია დიდი დრო და მე იმას ვფიქრობ კიდე არც თეთრი ანგელოზი არ აზით ამათ თავზე უფრო შავი ანგელოზი აზეთ რომელიც იქეთკენ აი ვირისაბანოსკენ გაუკვალავს გზას გაუნათებს როგორც ღარიბაშვილს გაუნათეს და როგორც ბურჯულაძეს გაუნათეს და ლილუაშვილს და ასე შემდეგ
ხო არ ვიცი ახლა გამიგია მეც მაგირო თავისი მჩხიბავები ყავსო და ქვები აქ რაღაცაო და იქ მიდის და იმას ეთაყვანებაო და შამანიაო და რა თქინდა მჩხიბავი და ეს რა თქინდა ურია პირწავარდნილი სულ ფეხებზე კიდია საქართველო სულ ფეხებზე კიდია ყველაფერს აკონვერტირებს ფულში რა თქინდა ხო ხა რა თუნდა მჩხიბავი რო შეხედავს ნორმალური ადამიანი კაც გამოდის პირდაპირ ამოს ისრაელი ჩემს საყვარელი სამშობლოა კაც გამოდის პირდაპირ და მიდის და გოდების კედელთან იქ ლოცულობს და იმას იხურავს თავზე და ხანუკაზე დარბის და ყველანაირ ქრისტიანულში ესა დაგმობილი საერთოდ რა ამათ რომელს აქვს ეხება ქრისტიანობასთან და ანდა იმ საპატრიარქოს რა უნდა უთხრა ხანუკასთვის დასანთლებს საპატრიარქო და პატრიარქი რო აძლევს ჩვეულებრივ ფული ვის აქვს და ფული აქვს მაგათ ყავთ თავისი კაცი ტარდება ის პოლიტიკა და გამოვიდა ამ ჭორიკნობაში და ამ ინტრიგნობაში საქართველოს და ქართველ ერს გააზრეს ტყავი აგერ იყო შემოსული ესა რა ქვია ხანუკაზე იყო ჩამოსული მაგათი რაბინი და ილაპარაკა აქო ჯერ გარკვეული არაო ქართველი პირველად იყო ამ მიწაზე თუ ებრაელიო მე ფულ შემოვიტანო ტექნოლოგიებს შემოვიტანო ჩვენ ხალხს შემოვიტანო და აბრაო როგორ გინდა თუ მას ვერ ხდება ქართველი არ უნდა მის დანახვა ძმაო იგივე ჩემი 26 საუკუნოვანი ხო და ყავთ ეგრე 26 საუკუნოვანი ძმასა თავში ხო რა ვიცი მე როგორც მეუბნებიან და ბოროტი ხმები ამბობენ ხო ხაშვილი ყოფილა მის წინაპარი გორიდა მოგლეთ ბევრი ვილაპარაკე დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის რა ვიცი თუ რამე კითხვა გაქვთ დამისვით თუმცა ამ თემებთან დაკავშირებით ხვალ პოდკასტი უნდა გქონდეს ემიგრანტ ტივიზე და როგორც ჩვენ ტრადიციული ის არის და იქ შემოგთავაზებთ დანარჩენ დეტალურ ანალიზს როგორც იქნება და რანაირადაც იქნება გაიხარეთ თუ ჩემი საუბარი მოგწონთ შენთან ერთი კითხვა მაქვს ჯულის კანონის რომელი წლის წინ ჯობს რომ წაიკითხოს რომელია უფრო გამართული 70-იანი წლების არ მახსოვს მე 75 წლის გამოცემა არის თუ ეს არის 70-იან წლებში არის გამოცემული ჯულის კანონის ყველაზე ესე რომ ვთქვათ იმდროინდელი ვერსია აუცი ახლა ახლებიც არსებენ წესით და რიგით ჯულის კანონში რამის დამატება და გამოკლება პირდაპირ იქ ვინც ჯულის კანონს ყურს არ უგდებს მისი ბაგებიდან წარმოთქმული ლოცვაც კი სიბილწეთ ჩაითვალოსო და ამას ვინც რამე დაამატოს ან გამოაკლოსო შეჩვენებული იყოსო და არის ეგ ვერსია და არის ახლა ჯულის კანონის ისეთ რაღაც არის სხვა ენებზეცა რუსულადაც არის მაგალითად შეგიძლიათ ნახოთ და გადაამოწმოთ თუ რამე შეიჩვი შეგებარათ მაგრამ აი 70-იანი წლების გამოცემა არის ყველაზე სწორი არ საუბრობ მე არც გიორგი და არც მეორე ძმაზე არ მიმაჩნია რომ ისინი რაიმე პოლიტიკური ერთეულს და ფიგურას წარმოადგენენ რატომ უნდა ვისაუბრო რისთვის ჩემო კარგებო გუბანი მეკითხება ვიღაცებს თქვენ და თქვენ ძმებს გაშავება რო უდაო ახლა თვითონ მარიანო გაშავებულიო აქ ბუმერანგის ეფექტი როგორ არისო რა გითხრათ ჩემო კარგო მე რაც ხმა მოვიღე ამ ქართულ სოციუმში და ქართულ საზოგადოებრივ ცხოვრებაში მის მერე 1000 სიბინძურე დამაბრალეს და მეც და ჩემ ძმასაც და ახლა ბოლოს ის დამაბრალეს ბოდიშით ახლა რადგანაც მკითხეთ აგერ გაჩვენებთ აი ვიღაცა ნაგვებმა უშიშროების ფაილები რადგანაც იქნა ჩემი ხელიდან გამოაშკარავებული და დადებული თურმე მე დამაბრალეს აკი ნემსაძის სიკვდილში რა როლი მაქვს თურმე მე და ჩემ ძმას დათამაშები რომელმაც ეს ფაილები გამოიტანა ნაწილი მაქვს მე ამ ფაილების ნაწილი ჩემი წყაროებით ამაქვს მოგებული აბსოლუტურად სხვა და თურმე
მე მომიკლია თურმე და მის სიკვდილში მე და ჩემს ძმას გქონია ესა რა ქვია წვლილი შეტანილი და ამათ გინდა გააშავე ესენი ჩემო ძმაო და გინდა ისქენი ბოზმა უტრუსიკის აწევა თუ მოგასწროა აქეთ დაგაბრალებს ყველაფერს რომ იმას იტყვის არაფერი მომხდარაო და იყვნენ რა სანამ ვიქნები ცოცხალი მანამდე იქნება ეს ხალხი ცოცხალი და მაშა უნდა იყონ რა უკუა რომ მოგდები მე და შეიძლება საფლავის სხვა დამინგრიონ დიდი თუ არა რა უნდა მიქნას სიცოცხლეში ხო და მაგ სუსის ფაილები ძალიან მწარეთ მოხვდათ ბარეურს და ძალიან ბარეურს მოხვდებათ კიდე მწარეთ სხვა ბევრი რაღაცა იმიტომ რომ ენას არ აჩერებენ ეგ ჩემი პრობლემა არ არის ეგ თქვენი პრობლემაა ხო და საიდან და როგორ ამაკ იქნება ისიც გითხრათ კიდე ვერჩი ვინმე დგა მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე მეგობრობით და ზმაგაცობით და სიყვარულით და როგორ მოხდი აქ მაგრამ რაც შეეხება იმ ბიჭის მკვლელობას რომელსაც თვითმკვლელობაში ჩაუწერეთ და სინამდვილეში მოკალით ის კაცი მოკალით და გადღემდე გაუხსნელია მისი მკვლელობა მე არაფერი წვლილი არ მიმიძღვის და საიდან უნდა მიმიწყოდეს მე წვლილი მე ერთი რაღაცის თქვა მინდა თუ არ გავა უშიშროების თანამშრომელმა თავი არ მოიკლას და მოგლული არ ნახონ მანქანაში თბილისში იქნება ხაშურში იქნება სხვაგან იქნება ყველა თავს როგორ იკლავს და თან ამ დინარაძის პერიოდში იყო მაგის სხვათა შორის გენერალ-მაიორის და მოდი თქვენ გამოიძიეთ რატო კლავთ ამ ხალხს ან რატო აკლევიებთ თავს და ვინ იყო მაშინ გენერალ-მაიორი და დღეს რო ატსტავკაში მიდის შვილები რო უნდა გაზარდოს რითი იქნება მამაზე უკეთესი მისი შვილები ამას თუ დაცალდა მიმათი გაზდა თუმცა უკვე გამოცდილები იქნებიან არ მინდა ეხა შვილი ძირი მომავალია მაინც და იქნება რაღაცა სიგედისკენ შეიცვალოს მაგრამ კვიცი გვარზე ხდის და წინას კი მაგ წინასწარმეტყვერული ნიჭი ნამდვილად მაგ განსაკუთრებით ქართულ პოლიტიკაში დიდი ალბათობით კი მასე იქნება ხათუნი კარგი დაგემშვიდობებით დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის დარჩენი კიდე მე მდინარაძე და მდინარაძისნაირი პერსონები ნამდვილად არ მეწოდება არაფრისთვის რატო არ მეწოდება იცით მაგათ მთელი ერი და მთელი ქვეყანა არ ეწოდებოდათ გასანადგურებლად საკუთარი კუჭისთვის და საკუთარი სკამისთვის დღესვე რო გაწყდეთ სულ ყველა ფიზიკურად ივანიშვილი დაწყებული რიგითი ქოცი რო დარბის აგერ და პოსტის გულისთვის რო ფულს იდებს ჯიბეში ერთი სიბრალულის ცრემლი არ გადმომივარდება პირიქით ვიტყვი რომ ადრე იყავით ჩასაძაღლებელი და ის დროზე ჩაძაღლდი იმიტომ რომ კაცი სიკვდილი მიხარია იმიტომ რომ მტრების სიკვდილი მიხარია ჩემს გულს მე ვარ მტრები მე არ ვიცი ახლა მტრების ურდოს რა მოგინელებთ მაგრამ ნახოთ ყველაფერს საბოლოო ჯამში უფალი წვეთს კარგით დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის კარგად ბრძანდებოდით